მეგობრებო, როგორც იქ მე დავბრუნდი და ვიდეოზე და დღეს მე გასწავლით თუ როგორ ავიღოთ 200 ლეველიანი ბოსის ხმალი და როგორ მოვკლათ ის. პირველ რიგში უნდა ახვიდეთ 200 ლეველზე. შემდეგ უნდა გააქტიუროთ ყველა ეს მწვანე ნახურა. შემდეგ უნდა წავიდეთ და ბარემ გეტყვით თუ სათქი უნდა წავიდეთ. აქ არის მეორე არის აი იქ რო ვეცდები. შემდეგ გადავდივართ იქითა მხარეს და შემდეგ უნდა გავაქტიუროთ ყველა ეს რაც არის. ერთი აი აქ არის და ბოლო არის აი აქ. ხო, ამათი გააქტიურების შემდეგ უნდა ჩახვიდეთ აი იმ რაღაცაში და აიღოთ თორჩი. შემდეგ უნდა მიხვიდეთ სენდის ადგილას. დაიცადეთ. როგორც იქნა, მოვედით სენდის ადგილას. შემდეგ ვპოულობთ აი ასეთ დანგრეულ სახლს. შევდივართ აი აქ. დაიცადეთ და ვწვავთ აი ამას. დაიცვა წვას. ხო, ამის შემდეგ ვიღებთ აი ასეთ ჭიქას. შემდეგ უნდა წავიდეთ ახლა გაყინულ ადგილას. და იქ გიხსნით შემდეგ ყველაფერს. ძალიან, მე მაგალითად ძალიან მინდა ის ხმალი და აუცილებლად გასწავლით თუ როგორ უნდა აიღოთ თქვენც. ახლა მივალ და დაგიბრუნდებით. შემდეგ აი აქ რომ მოხვალთ, შემოხვალთ აი ასეთ პატარა გამოქვაბულში და აქ წვეთები რომ ჩამოდის, აი ზუსტად უნდა ჩაასხათ აქ. დაიცადეთ, დაივსება ცოტა მალე. აი, ამის ავსების შემდეგ თქვენ უნდა ახვიდეთ მაღლა, იპოვოთ აი ესეთი დაჯღანული კაცი, რომელსაც წყალი ძალიან უნდა. შემდეგ დაეხმარებით. შემდეგ უნდა მოხვიდეთ აი ამ კუნძულზე. უნდა იპოვოთ ესეთი კაცი, რომელსაც, ანუ მდიდარ კაცს შემდეგ დაელაპარაკებით. შეიძლება ეს ბოსიც უნდა მოკლათ, არ ვიცი, მაგრამ მაინც მოკლავ. შეიძლება მომიწიოს შემდეგ რომ დამტანჯო. მოკალით. შემდეგ უნდა მიხვიდეთ აი იმ შორეულ კუნძულზე, რომელშიც 100 ლეველიანი ბოსი არის. იმას როცა ხო, დაიცადეთ, მერე აქ გიხსნით ყველაფერს. შემდეგ, როცა მოხვალთ აი ამ ბოსთან, უნდა დაიჭიროთ, ისინი რომ ფეხზე ვერ დგეს და მერე გასწავლით თუ რა უნდა გააკეთოთ. აბა, აქ არ მინდა. ხო, იქ მივალ და მალე დაგიბრუნდებით. შემდეგ, როცა მოხვალთ აი ამ ადგილას, ისე უნდა დაელაპარაკოთ მდიდარ კაცს. როგორც წესია. ამის შემდეგ თქვენ მოგცემენ აი ასეთ ჯვარს. შემდეგ უნდა წახვიდეთ ჯუნგლებში. და იქ როცა მიხვალთ, იმ კარებთან უნდა შეიყვანოთ ეს ჯვარი. ხო, მინდა გითხრათ მაგამდე, გთხოვთ რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი YouTube გვერდი, რადგან 100 გამომწერზე ვერ ავსულარ და გთხოვთ რომ. ავიდეთ აქვე დავიწყებთ ამ ვიდეოების გადაღებას. დამიწერეთ გთხოვთ კომენტარებში რაზე გადავიღო ვიდეო. მე თანახმა ვიქნები თუ მოგეწონებათ და აუცილებლად გავგებ მაგ თამაშზე. მოვკვდი. აუ, ხელთავიდან ამივიდე ახლა იქ და მოვიდე. მის ბრალია ყველაფერი. მე რა ვუქნა ახლა? აუ, ბოდიში. როგორც იქნა, მოვიპოვე ისევ ეს ჯვარი. მე მაგალითად გიხდით ძალიან დიდ ბოდიშს, რომ ასე დებილურად მოვკვდი. ახლა გააღებთ ამ კარებს და როცა ბოსი დასპაუნდება, აი მაშინ შეგიძლიათ რომ მოკლათ და მოკლის შედეგად თქვენ მიიღებთ აი იმ ხმალს, რომელიც მგონი ძალიან გინდათ. ხო და მადლობას გიხდით ასევე რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს და ახლა კი მშვიდობების დრო არის. კარგად იყავით ჩემო მაყურებლებო და peace.